მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ვიდეოში საუბარი გვექნება Subaru-სა და ESX Motorsport-ის ერთობლივ ნამუშევარზე. Easy Street Motorsport-მა იმუშავა Impreza-ს მოდელზე და გამოუშვა სპეციალური ვერსია, რომელიც შეზღუდული რაოდენობით გამოვიდა და უფრო მეტად სპორტული ხასიათის იყო, ვიდრე ჩვეულებრივი Subaru Impreza VRX STI. ESX STI 425 ცხენისძალას გამოიმუშავებს, რომელსაც ემსახურება 4-ცილინდრიანი VF-29 Turbo, განახლებული ინტერკულერი, უფრო დიდი საბურავები, გაუმჯობესებული სამუხრუჭე სისტემა, საწვავის მოდიფიცირებული სისტემა, გაძლიერებული ჰაერის მიწოდების სისტემა და აქედან გამომდინარე გაძლიერებულია ძრავის გაგრილების სისტემაც. 4-ვე წამყვანი სისტემა, მექანიკური 6-სიჩქარიანი გადაცემათა კოლოფი, სალონში სრული სენსორული ნავიგაცია, CD და DVD პლეიერი არის სტანდარტული აღჭურვილობა. უფრო დაიხვეწა სალონის სპორტული ხასიათის ხვრი, რომელიც მთლიანად ხელით არის შესრულებული. კონკრეტულად ეს მოდელი იწარმოებოდა 2004 წლიდან 2005 წლამდე. ის არამარტო ძრავით და ტურბინის სიმძლავრით, არამედ ვიზუალითაც განსხვავდება ჩვეულებრივი ქარხნული წარმოების Subaru Impreza STI მოდელებისგან. ESX Motors-ის მიერ წარმოებულმა და დატუნინგებულმა Impreza-მ 7 წამში დაფარა 1.4 მილი. მან ასევე დრაგზე 280.36 კმ/სთ 8 წამში დაფარა. თავისი 2.5 ლიტრი მოცულობის 4-ცილინდრიანი ძრავით, რომელიც ასევე 1400 ცხენისძალას გამოიმუშავებდა, რა თქმა უნდა ამ კონკრეტული სხეული დრაგსტერი ავტომობილის სტილში იყო გაწყობილი. ძრავი არ შეცვლილა, იგივე იყო, ოღონდ საკმაოდ გაძლიერებული. ამ ამბის შემდეგ Subaru-სთვის სასარგებლო და მომგებიანიც კი გახდა ESX Motors-თან თანამშრომლობა. სწორედ ამიტომ ალი აფშარმა, ESX Motors-ის პრეზიდენტმა, Subaru-ს ერთგული გულშემატკივართათვის გადაწყვიტა 2015 წლის VRX STI ექსკლუზიურ ვერსიად გამოეშვა და მხოლოდ 25 ეგზემპლარად. ახალი ESX STI მოდელს ზედმეტ სახელად შეარქვეს Red Dragon, წითელი დრაკონი და ეს იყო საიუბილეო 10 წლისთავისთვის მიძღვნილი სპეციალური გამოცემა. 2015 წლის ESX STI ხელმისაწვდომ იყო ორი დამატებითი ცხენისძალიანი ვერსიით. ერთი იყო საგზაო ვერსია და გამოიმუშავებდა 355 ცხენისძალას. მეორე ESX STI არის Trek Spec, ანუ Trek-ის ვერსია. ეს მოდელი განკუთვნილი იყო Trek-ისათვის და გამოიმუშავებდა 425 ცხენისძალას. რაც შეეხება ინტერიერს და ექსტერიერს, როგორც წინა ESX STI იყო, სპორტული სტილი გამოკვეთილია, ჭარბობს წითელი ფერები, სავარძლებით სპორტული ხასიათის, ასევე სპორტული დამცავი ღვედებით. მეტი სიმსუბუქისათვის გამოყენებულია ნახშირბოჭკოვანი დეტალები და ალუმინი. გაძლიერებულია ძრავის გაგრილების სისტემა, ისევე როგორც სამუხრუჭე სისტემა მეტი ეფექტურობისათვის. ერთ-ერთი ეგზემპლარი 2004-2005 წლებში წარმოებული Impreza ESX STI ჩვენს ყავდა საქართველოში სანომრე ნიშნით 0-10, ანუ გამოშვებულ ეგზემპლარებში იყო 10 მოდელი. შემდეგ ეს ავტომობილი ავარიაში მოყვა და დაიმტვრა, მერი ააწყვეს, რის შემდეგაც წყალდიდობაში მოყვა. მოკლედ ვერადავერ გაიხარა ამ ავტომობილმა ჩვენთან. ეხლა როგორ არის, ან სად არის, ეს ინფორმაცია ჩვენთვის უცნობია. დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, მიამიდგე მშვიდობებით, აბა დროებით, მომავალ საინტერესო შეხვედრამდე.